Hello guys, how many times I don't take this tips video? Now in this video I must learn how to speak English too hard but easily and grammarly. Let's go. Before I start these videos, I want to say something. If I make mistakes during the conversation, please don't criticize me because I am in the process of teaching and it's not really insulting and don't funny, so I will not like that. You will write comment, bad comment, and I don't like this, but please, my bag it is. Video is about how to learn English hard but easily and grammarly. First, you must watch some YouTubers, but English YouTubers understand more about English. But you, if you don't want to know about English, you can watch their YouTubers. It's enough. But if you want to understand it, speak English very well and easily, you must watch English YouTubers. Specifically, I like vloggers, English vloggers. I always watch English YouTubers about study. If I see, always I watch these YouTubers, and they always give me motivation for make better and better. Second, speak yourself with mouth. Always mouth air. Always speak so. And louder, of course, louder. If you want to speak English, then it's not alone. Understand, if you want to speak English very well, you must speak. You always forgot it. Probably I always speak English with louder, but my speak is not very correctly. I know this, and I make someone insulting me because I am teach, and yet I don't finish this. But refit. For example, you watch some YouTubers, English YouTubers, and you don't know of the words means. You always use Google Translate, but then these words, when you wrote your notebook, you must repeat these words because you don't repeat these words, you always forget it. So, for me. Fourth, think English. Yes, think Georgian, and then they translate to English. For example, when I go to bed and I'm in bed, I always think English. What did I do during the day? And I always helps me to more understand about English. Have a conversation with your friend and someone. For example, when I went with me my friend, it's below on the fourth stamp. So we always, sometimes but always know, speak the English. It helps me to use understand the English, and don't forget this. You enjoyed these videos. If you like my videos, please subscribe and like this video because I heart to this video for this video, and please subscribe. I enjoy very if you like my videos and subscribe my channel. Hope that these choices were useful and understandable. If you like me, do how so many. I says it again. If I made mistakes during the conversation and I know I speak very ungrammarly and don't necessarily, please don't criticize me and don't go with me bad negative comment. Bye. Ანუ დიახარ მოგესმად ესმე მეყავი მარი. ეხლა გადაგითარგმნით ქართულად. არავის უბრალოდ არ დავცინი, უბრალოდ ზოგი მართლა ვერ გაიგებს და არ მინდა რომ ეწინოს და რაღაც და ამიტომ პირველი ეს არის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ უყუროთ
ანუ მარტო ლაპარაკი არ ფიქრობ შენ თქვენი და უყუროთ ინგლისელ იუთუბერს, მაგრამ თუ გინდათ რომ არის წავთ ინგლისურ და I don't know about English and არის ცოტა ინგლისური ნიშნაც თქვენ ყოველთვის უნდა უყუროთ ქართულ, მაგრამ თუ გინდათ რა თქმა უნდა იცოდეთ უფრო მეტი და გაიგოთ ამ შესანიშნავი აქცენტის ქონ ინგლისური ენაზე. თქვენ უნდა უყუროთ ინგლისელ ვლოგერებს, პირადად ჩემთვის ვლოგი არის განსაკუთრებული ტიპის ვიდეო და ყოველთვის ამას უყურებ, მით უმეტეს თუ სწავლასთან არის დაკავშირებული. ყოველთვის მეხმარება რომ უფრო მოტივაცია მქონდეს სწავლისკენ და არ გავზარმაცდი მიუხედავად იმისა რომ მე ცოტა ზარმაცი ვარ და ხო ნუ ხლას ის რომ საყოველ სახასიათებს, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ რომ ვიყო პროდუქტიული და განწყობილი, კეთილგანწყობილი. ჰემე good attitude about English and study. სწავს მქონდა კარგი დამოკიდებულება. Okay, ახლა მეორე რაც არის. თქვენ უნდა ილაპარაკოთ თქვენ თვითონ თუ არ გყავთ არავინ ხმამ ახლა. ანუ ქართული ენებში ვართ ყველა მოხვედრილი და უნდა ილაპარაკოთ ხმამ ახლა ინგლისურად, რომ ხან შეგიძლია ჩაიწეროთ ეს ხმები, რომ უფრო მეტი გაიგოთ. მარტო გაგება, ანუ ბევრი ძახის. მე შემიძლია გავიგო რაღაც სიტყვები, მაგრამ არ შემიძლია comprehensible, ან წარმოქმნა imaginative. ახსა ცუდი ასაკმელია და წარმოსათქმელი. ეს ყველაფერი მართალია, მეც ვერ მქონია ისეთი სიტყვები მისწავლია და მომიწერია რაღაც რომ მაინტერესებდა და ყოველთვის როდესაც ჩამიწერია ისეთი უცნაური სიტყვა იყო, რომ ამას რა დაიმახსოვრო ეს კიბორდზე შემიძლია, მაგრამ თავარია რომ მოინდომოთ და ეს ალბათ უეჭველი გამოგებათ ჯერა თქვენი. მესამე, გაიმეორეთ სიტყვები აუცილებლად. ანუ, როდესაც თქვენ მაგალითად უყურებთ ვინმე YouTube-ერს, თქვენ ყოველთვის ანუ უფრო ცდილობთ რომ უფრო დახვეწოთ ინგლისური გრამატიკა და მეც ამას ვცდილობ და იმედია გამომივარ ამე. მაგრამ ახლა შემდეგ არ საუბრობ ამ შემთხვევაში, მინდა რომ თქვენ მოგაწოდოთ იდეები და გაგამხიარულოთ ცოტა და უფრო მეტი ჩასი მქონდეთ იმისი, რომ უფრო კარგად ისწავლოთ მარტივი სოუები და მხერხები. და იმედია დაგეხმარებათ. ყოველთვის ესეც უყურებ მაგალითად ინგლისელ YouTube-ერს და თქვენ ამ სიტყვებს ვერ გაიგეთ. ხო, თქვენ მოძებნით Google Translate-ში, შემდეგ მას ამოიცეთ, მაგრამ ამას მარტო მოწერა არ ჭირდება, ეს უნდა ისწავლოს და შემდეგ უნდა იმეორებთ, რომ როდესაც მაგალითად თქვენ არ იყენებთ მას ყოველთვის და ის რომ useful on გამოყენებადი არ არის ეს სიტყვები, თქვენ ყოველთვის გავიწყდებათ, forgot it, გავიწყდებათ, მაგრამ თქვენ ყოველთვის უნდა გაიმეოროთ, რომ უფრო მეტი შანსი ქონდეთ, რომ დაგამახსოვრეთ და ისწავლოთ ეს სიტყვები. ხო, იფიქრეთ ყოველთვის ინგლისურად. ან და დღისით ზოგი ხეიყვის ქართულად არ მცალია საფიქრალად და როგორ ვქონ ინგლისურად, მაგრამ ნუსაც დაწვებით. ჯობია რომ როდესაც დაწვებით, ჯობია რომ ანუ იფიქროთ რა გავაკეთე მე მთელი დღის განმავლობაში და რა თუ რამე სიტყვა გეცოდინებათ, არა უშოს დაიმახსოვრეთ როგორ მე ჩვენს გონებაში და მეორე დღეს გადათარგმნით ის სიტყვა და შემდეგ დაგამახსოვრდებათ ნელა-ნელა. ხუთით ქონეთ ყოველთვის მეგობართან, მაგრამ თუ არ არსებობს მეგობარი, რომელმაც არ იცის ინგლისური ცოტა მაინც და აუცილებლად თუ იმანაც არ იცის კარგად და თქვენც არ იცით ძალიან კარგად, ეს ყოველსაყრელი პირობებია იმისთვის, რომ უფრო კარგად გაიგოთ. თავიდან პირველი გაგიჭერდებათ მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მაგრამ აი არ არსებობს რომ შემდეგ არ გამოგივიდეთ არაფერი. ეს თავი მიზანდასახულია, purposeful and you must be self confident. ახლა კარგად, იმედია გამოგგაგდათ ჩემი რჩევები და თუ რამე შეცდომა დაუშვით რომ ქართულადაც მინდა თქვა რომ ამ საუბრის დროს არ გამაკრიტიკოთ რადგან მე ჯერ სწავლის პროცესში ვარ და არ დამისრულებია. კარგად, მიყვარხართ.